السلام عليكم ورحمة الله وبركاته. وقسال ما بتسوي فاسو ما قبري بو وزينا يسي الله هيك باراو ديتا ميسي تخالو بار نوك لبو ديت چون قلا واق زلبت محمد عليه الصلاة والسلام اس اوناك لو سنة تساز دا ميسي حديث بيس چهو داري جبه بيس شستا بس تغيس ميز تكتو شوار چيه حديثي رومل ساتس قد موكتن صحابه نواس ابن سمعاني دا يجي قد متسمولية إمام مسلميس صحيح حديث تقريبولشي حديث يالي الشم دا جيد بفاسو مقبربو عن نواس ابن سمعان الانصاري رضي الله عنه قال نواس ابن سمعان الانصاري كمعو بليغوس الله ميسكان قد مكتبس سألت رسول الله عليه الصلاة والسلام عن البر والإثم ما الله شوامال عليه الصلاة والسلام كتخي سيكتيس أنو كتلي دا سامدلو ساكميس دا سياويس أنو تسودي دا تسودويس ممتاني ساكميس شساخب تو رايقو إسيني اتسنو ببينا فقال مانجي مي باسوخا البر حسن الخلق سيكته أريس كارغي زنيوب أنو خلخ اسمي مارت سازوغا دوي باسمي مارت وبروسيس ومتروسيس مي مارت كارغي زنيوبيس كمولي نبا أريس سيكته قوبل تويس والإثم ما حاك في صدرك خلو سياوه بروت إبا تصدويس ممتاني არის ის რაზეც შენ გული არ მიგდის რაც აწუხებს შენს გულს და ყოველთვის ეჭვობ ყოველთვის გიწევს საკუთარ თავთან ბრძოლა რომ გავაკეთო თუ არ გავაკეთო ესა თუ ის საქმე რომელზეც ეჭვობ და ვერ გადაგიწყვეტია რათა ღვთის წინაშე მოსაწონი იქნება თუ არ იქნება შენს მიერ ნამოქმედარი ეს კონკრეტული საქმე. ანუ ყოველთვის ეჭვი გაქვს, ეჭვობ რომ ვაი თუ ცუც ვაკეთებ. ასეთი რამეებისგან თავის შორს დაჭერას გვირჩევს ეს ჰადისი და გვეუბნება რომ ცუდი არის ესეც კი ცუდი ცუდად ფასდება. ვაკერიჰთე ან იტალია ალეიჰი ნას. და შენ არასდროს არ ხარ კმაყოფილი რომ ეს შენს მიერ ჩადენილი ეს საქმე ხალხმა გაიგოს, ხალხმა შეიტყოს და ინფორმაციას ფლობდეს მის შესახებ, რომ შენ ასეთი რამე გააკეთე, ასეთი რამე ჩაედინე, ესეც ცუდი საქმეა. ანუ შუამალ ალეიჰი სალათუ ვასალამი სიკეთეს ახასიათებს კარგ ზნეობად. ხოლო სიავეთ ახასიათებს იმ საქმეს, რაზეც შენ გულში ეჭვობ, რის მიმართაც შენ გულში ეჭვი გაქვს, რომ მე არ ვიქცევი სწორედ. და თუ შენ ამას ჩაიდენ, მაშინ ყოველთვის ცდილობ ხალხისგან დამალო იგი და ხალხმა არ შეიტყოს. რადგანაც შენ სინდისის ქენჯნა გაწუხებს. ეს კი ბოროტიაო, შუამავალ ალეიჰი სალათუ ვასალამი ბრძანებს და ასეთ რამეს გარიდება ესაჭიროება. უზენაესი ალლაჰი გფარავდეთ და მისი წყალობა არ მოკლებოდეთ. ალჰამდულილლაჰი რაბბილ ალამინ ვასალათუ ვასალამ ალა რასულინა მუჰამმედი ვაალა ალიჰი ვაასჰაბიჰი აჯმაინ.